თქვენ ნახეთ, რამდენ ხેલા პროგრესიი ახდენია საქართველოს. მაგრამ თქვენ ასევე როგორც არაზрос შეგახსენეს წინამდებებში, რამდენ ხેલા კიდე გამოწვევი ჩვენი ქვეყნის წინაშე. ის რაც მე ვნახე, რაც აღმოჩნდა რომ ხდებოდა განის სამყარობილეში და ის ჯგუფის მოქმედება, რომელიცი ყველამ დავინახეთ, ეს არის ყველაფერი ის რაც მე ზიზღება და ყველაფერი ის რისი წარმოუდგენაც კი არ შეmelon, ახალ საზოგადოებაში კიდე შესაძლებელი არის სალკეული უჯრედები კიდევ არსებობდეს. რა თქმა უნდა, ის რაც მოხდა ეს არის ყველანაირი ადამიანური პრინციპების იქით მიდის და არ შეიძლება არ იყოს ახშპოთების და წარმოუდგენელი გაღიზიანების საგანის საზოგადოების. პირდაპირ მე ვარ ესეთი გაბრაზებული ახშპოთებული პრაქტიკულად ძალიან ის უერთყოფილა ჩემ ცხოვრებაში. ალბათ არც ყოფილო. მაგრამ მე ისიც მინდა ვთქვა, ეს არის რა თქმა უნდა სისტემის დიდი გაშובה. რა თქმა უნდა, ეს კონკრეტული ადამიანი, ვინც ყველაზე მეტად ამას ჩადიოდა და ვისაც ახლა ხატავენ რომ თითქოს ის იყო ლამის გмира ჩელაცხეს თვეების განმავლობაში. იღებდა ხელფას იმაში, რომ ეს ყველაფერი გაეკეთებია. ფულს იღებდა და ეს ყველაფერი შემდემ გამოიყიდა მე მინდა მიმართო იმ ადამიანებს ვინც ამას აფინანსებდა ხორ შეიძლება ყველაფერი გაიცვალოს არჩეულებზე და ხორ შეიძლება ყველაფერი იყოს პოლიტიკური დივიდენტების ამ ქვეყანაზე თუ შენ იცი რომ ეს ხდება თუ ევის განმავლობაში ამაში იხდი ფულს თან ორგანიზებულ დანაშაულს ელემენტებს ჩართვით რანაირ შეიძლება წყლარად გეძინოს და პირიქით ხელებს и каבדрой ай арчеენების циникებს იყოს კარგი დამადასტურებელი საბუთი სახელმწიფო პასუხისგებლობას არის ხსნის იმიტომ რომ ეს არის რა თქმა უნდა ჩვენი პასუხისგებლობა რომ დაуშვით რა თქმა უნდა ჩვენი პასუხისგებლობა რომ ყოველი гаიშნიკი მუშაობდა სისტემაში როგორც ბევრი სხვა ყოველი ტიპაჟი რომელიც და ადამიანები ძველი ამათ უწოდო რომელიც რაც კონდა ისტორია ორგანიზებული დანაშაულთა შეკრვის და დაუშვით რომ აი ეს დაუშძლოთ M1-მე და გაეკეთებია, გაეყიდა ეს ინფორმაცია და შემდეგ საერთოდ გაქცეული ყოა. ყოველ შემთხვევაში ერთი გაიქცა. თავარი. რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი ძალიან დიდი მინუსი. მაგრამ ეს არის არ არის საბაბი იმისთვის, რომ საქართველოს ერთ ხელს ამუნდა მოდაბრონ, იქ საიდან ძლივს დავიצאთ ჩვენი ქვეყნის გამოყვანად. და გამოვიყვანეთ ძირითადად. თუმცა ყუდეები როგორც ჩანს ისევ ჩახვჭენია უკან. ეს რა თქმა უნდა ჩვენი დიდი მარცხია. მაგრამ მე მინდა ყველას უთხრა დღეს დავნიშნე ახალი ministriams сферოსი საერთოდ ყველაფერს შევცვი. იმ მიღწევებს რაც არის შევინარჩუნებთ და მიღწევე მართლაც განვითარებები იყო, მაგრამ ის რაც მოხდა პრაქტიკულად ამon ყველაფერს გადავუსო ხაზი. ჩემ თვალშიც და საზოგადოების თვალშიც. მაგრამ ნამდვილად ყველას მიმართო. რომ არ გამოიყენოთ ეს ადამიანების ბედი ან შეიძლება ვის არ უნდა იყვნენ ეს ადამიანები სხვადასხვა პოლიტიკური თამაშებისთვის. მოდით ერთი წუთით შევყოთ და დაფიქრდეთ რა გვინდა როგორც ამის გაგზელება. ყველაფერს ჩამოშლა რაც გავაკეთეთ, თუ გაგზელება და წინსვა ჩვენი საზოგადოების. თქვენ როგორც არასდროს როგორც არავინ სამხედროების ჩვენმა ოფიცრებმა, ჩვენმა ჯარისკაცებმა და ოჯახის წევრებმა კარგად იცით რა არის საქართველოს სახელმწიფოს ფასი თუ მე რამის ვამოყობ ჩემ პრეზიდენტობის დროს ეს არის პროფესიული სამხედრო ძალების ჩამოყალიბება და ჩამოყალიბების დასაწყისი იმიტომ რომ ჩვენ ხო დაנגზის დასაწყისში ვმოقفებით თქვენ ყველაზე კარგად იცით რა არის ჩვენი სახელმწიფოს ფასი და ჩვენ ჩვენი სახელმწიფო ბავში არ უნდა გადავაყოლოთ ჭუჭყიან წყალს ეს არის მთავარი რაც არის ყველაფერს გა�ვეთილი იმიტომ რომ პოლიტიკოსები მიდიან და მოდიან და ყველა კაშეილო მოხტს რაღაც საזיზღროვა. בכל ქვეყანაში ჩვენ ზე უფრო განვითარებული შევდივარში. მაგრამ თავარი ინსტინქტი საზოგადოების უნდა იყოს რომ ქვეყანა სახელმწიფოებრიობა უნდა წავიდეს წინ, გააჩელოს პროგრესი და გააჩელოს და აღარ ასდროს დაბრუნდეს მითუმეტეს ესეთ ბნელ წარსულში.